რომ აი ოპოზიციური პოლიტიკოსების მიერ გაკეთებული განცხადებები სოციალურ ქსელებში ან სხვათა გაკეთებული განცხადებები, რომლებიც საუბრობენ იმის შესახებ, რომ ის პროტესტი, რომელიც უწყვეტად მიმდინარეობს ქვეყანაში, თავის პოლიტიკურ შემადგენელს საჭიროებს და შემდეგ, აი ყველა ამ კონტენტს თუ შეიძლება ასე ითქვას და შინაარს აქვს ძალიან სერიოზული და ძალიან მაღალი გამოხმაურება სოციალურ ქსელებში. ესეც აჩვენებს იმას, რომ დაკვეთა ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალაზე, ან ძალებზე, პოლიტიკოსებზე და საერთოდ აი ამ პროტესტის შევსება პოლიტიკური შემადგენლით არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელიც დღეს გვაქვს. ამ დაკვეთის შესრულებას ოპოზიცია თუ არის რეალურად აი ამ გზაზე და ჩანს უკვე ჩანასახში, რომ ადრე თუ გვიან ეს დაკვეთა, რომელიც მოდის საზოგადოებისგან და ეს სიცარიელე, რომელიც ამ თვალსაზრისით არსებობს, აუცილებლად შეივსება. იცით რა, ჯერთი უნდა ვთქვათ, რომ ის რომ ეს გამოწვევა არსებობს და ამ გამოწვევას ვერ პასუხობს ჯეროვნად, ასე ვთქვათ, ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი, ეს ბევრი ფაქტორით არის გამოწვეული, ობიექტური ფაქტორით არის გამოწვეული, იმ ავტორიტარული პოლიტიკით არის გამოწვეული და განსაზღვრული, რომელიც დღეს ქვეყანაში მიმდინარეობს, ხო, ოპოზიციური პოლიტიკურ პარტიათა ლიდერები არიან ციხეში, დიდი ნაწილი მათი ციხეშია. და უფრო მეტი მოქმედებისკენ მოუწოდებენ გარეთ მყოფ პოლიტიკოსებს და არა მხოლოდ ვინც გარეთ არიან, ისინი, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად აქტიურობენ, აქ შემიძლია დავასახელოთ თავისუფლების მოედანი, ფედერალისტები, სოციალ-დემოკრატები, ეს მოძრაობა სოციალ-დემოკრატებისთვის, არა, ეს ძალები რასაკვირველია, ისინი აქტიურობენ, მაგრამ პოლიტიკურ ოპოზიციურ პოლიტიკურ ფრონტზე ახალი ძალის შემოსვლა სჭირდება დრო იმისთვის, რომ ისი ლეგიტიმაცია გამყარდეს. ეს ასე მარტივი არ არის შემოხვედი და უცებ გახდე, ასე ვთქვათ, პოპულარული. არა, ამიტომ უამრავი ბარიერის მიუხედავად, რაც ხელისუფლება მააგო ოპოზიციური პოლიტიკური ძალების ინსტიტუციონალიზაციის გზაზე, ეს ძალა არსებობს. ის ვთქვათ, რეპრესიაშია მოყოლილი, მაგრამ ეს ძალა ცხადი არსებობს. ახლა დგება ამ პოლიტიკოსების ციხიდან გამოსვლის დრო, თუმცა იქითაც მეორე მხარესაც, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების მხარესაც უნდა ვილაპარაკოთ გარკვეულ რა დავარქვა ამას შეცდომებზე, ამ ყოველ შემთხვევაში ნაკლოვანებებზე. აი მაგალითად შემიძლია ვთქვა, რომ მეორე შემადგენლობა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების აღმოჩნდა შედარებით სუსტი, ესე იგი, როგორც კი ლიდერები აღმოჩნდნენ ციხეში, მათი ჩანაცვლება, სრულფასოვანი ჩანაცვლება ვერ მოხდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ჭირდება პოლიტიკურ პარტიებს ლიდერების გამოკვეთა, ლიდერების კულტივაცია თუ შეიძლება ასე ითქვას, რომ მათი პროტესტი თვითონ გამოკვეთს პოლიტიკურ ლიდერებს, მათ შორის შეიძლება საზოგადოებამ, აქტიურმა, ასე ვთქვათ, სამოქალაქო საზოგადოებამ ახალი პოლიტიკოსები იშვას. აქტიურობის გარეშე თავისთავად პოლიტიკოსი ვერ გამოიკვეთება. სივრცე ახალი პოლიტიკური პარტიების და პოლიტიკოსების გაჩენისთვის შესაძლოა არის, ამას არავინ არ უარყოფს, მაგრამ ამ ყველაფერს სჭირდება, ესე იგი, შესაბამისი გარემო. ამ გარემოს შემადგენელი ნაწილია ის თუ რამდენად დემოკრატიულია, რამდენად ავტორიტარულია გარემო. ავტორიტარულ გარემოში ახალი პოლიტიკოსების გაუჩენლობის რისკი არის გაცილებით მაღალი. დემოკრატიულ გარემოში არის პირიქით მაღალი, ხო? ესე იგი, როდესაც დღეს სრულად აბსურდული მიზეზით შეიძლება დაიჭირონ პოლიტიკოსი. ან ბოლოს და ბოლოს ისეთი კანონმდებლობა შეიძლება შემოიღონ, რომლის არ დარღვევა იქნება პოლიტიკური ველიდან წასვლა და ეს შეიძლება დაიხიონ ხელზე და დაგიჭერონ. ემა, აი ახლა მაგალითად ჩვენ დღეს აი ამ წუთას ჩვენ აქ ვხედავთ ლაპარაკობთ და რუსთაველის გამზირზე პოლიცია მოთხოვა მომიტინგეებს, რომ მათ დატოვონ ტროტუარი. ესე იგი, დატოვონ ტროტუარი, არ გადავიდნენ ქუჩაზე, აბა ავქნათ, ავფრინდეთ, ესე იგი, უნდა გავფრინდეთ ცაში, აი სრულ აბსურდამდე მივედით, არა? ხო, ეს ვირტუალური პროტესტი უნდა მოეწყოს, ესე იგი, სამზარეულოებიდან უნდა გამოაღონ ფანჯრები და უნდა იყიროს ხალხმა. სხვა შორის კარგია, რომ როგორც იქნა, ასე ვთქვათ, ლევან იოსელიანმა მეტნაკლებად ადეკვატური განცხადება და ხისტი განცხადება გააკეთა. მოდის კონსტიტუციასთან, კიდევ რა შეუძლია გააკეთოს სახალხო დამცველს? მოდის კონსტიტუციასთან, წინააღმდეგობაში მოდის საზოგადოებრივ აზრთან.
ეს კანონი და ზოგადად კანონმდებლობა ბრუტალური, რომელიც მიიღო ამ ხელისუფლებამ საზოგადოებრივი აზრის ინტერესების საწინააღმდეგოა. წინააღმდეგობაში მოდის საზოგადოებრივი აზრთან. წინააღმდეგობაში მოდის ასევე საერთაშორისო კანონმდებლობასთან და წინააღმდეგობაში მოდის ასევე დემოკრატიის საერთაშორისო გამოცდილებასთან. ანუ სულ უფრო და უფრო მეტად კარგავს ხელისუფლება რაიმე საერთოს დემოკრატიულ კულტურასთან. მესმის ბატონო იგივე, მაგრამ როდესაც ქვეყნის, არ ვიცი, ბოლო კვლევებით ხო ასე იყო, რომ ყოველ შემთხვევაში 75%-ზე მეტი მხარს უჭერდა ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზას. არ მგონია ეს მოცემულობა შემცირებული იყო თუ არ გაიზარდა თუნდაც ბოლო 1 წლის განმავლობაში განვითარებული მოვლენების ფონზე. რაც უფრო იზრდება ხელისუფლების მხრიდან წნეხი თავისუფალ საზოგადოებაზე, მით უფრო ძლიერდება უკუქმედება საზოგადოებისა, რა ვიცი, შეზღუდვების, აკრძალვების, ავტორიტარიზმის მიმართ. ანუ სად ჩანს ეს უკუქმედების, არ ვიცი, გამოვლინება სად არის? მხოლოდ რუსთაველზე დღეს? არა, არ არის მხოლოდ რუსთაველზე. უბრალოდ რუსთაველი არის ეპიცენტრი ამ წინააღმდეგობის. ეს არის მე უნივერსიტეტს წარმოვადგენ და საუნივერსიტეტო საზოგადოებაში და აკადემიურ სივრცეებში ჩვენ ხედავთ ამას, ჩვენ ხედავთ ასევე სხვა ინსტიტუციებში, ჩვენ ხედავთ ვირტუალურ სივრცეში, სოციალურ ქსელებში, რომელიც მართალია ვირტუალური სივრცეა, მაგრამ ეფექტურობის, ასე ვთქვათ, გავლენის არაჩვეულებრივად მაღალი ხარისხით გამოირჩევა სოციალური სივრცეს და ასე შემდეგ. ანუ ეს კერები ყველგან ანთია, ასე ვთქვათ, პროტესტის კერები ყველგან ანთია და ამ კერებს, ასე ვთქვათ, ჭირდება გარკვეული სინერგია, ჭირდება გარკვეული გაერთიანება და მაგრამ იცით რა, ესე იგი ჩვენ ხედავთ ხელისუფლების, ავტორიტარული ხელისუფლების არაჩვეულებრივ წინააღმდეგობას დემოკრატიის და თავისუფალების ნებისმიერი გამოვლენების მიმართ. კანონმდებლობა ავიღოთ, ამ კანონმდებლობის აღსრულების მექანიზმები ავიღოთ. ნუ აი ყველაფერი ჩანს, ხელის გულზეა ყველაფერი, როგორ ეწინააღმდეგება ხელისუფლება ნებისმიერ დემოკრატიულ ინიციატივას, ნებისმიერ ოპოზიციურ აზრს. და ვხედავთ საქართველოში წინააღმდეგობის მოძრაობის მიმართ საერთაშორისო საზოგადოების არაპირდაპირ პროპორციულობას. ესეც უნდა აღინიშნოს. ანუ რას ნიშნავს? ანუ არასაკმარისია განცხადებები, არ ვიცი, ქმედებები, გადაწყვეტილებები, რომელიც ჩვენ გვესმის იგივე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებს. აი რა არის გასაკეთებელი? პირდაპირ შეგიძლიათ მითხრათ? მე შემიძლია გითხრათ ერთი რამ, ჩვენ ევროპარლამენტში ქონდა, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი კვლევის პრეზენტაცია, რომელსაც მოდერაციას უწევდა იოკნივიჩიანე და მან ესეთი ფრაზით გახსნა, ესე იგი ეს სესია, რომ ჩვენ ვერ ვიქნებით იმაზე უფრო მეტად ქართველები, ვიდრე თავად ქართველები შეიძლება იყვნენ. ანუ თქვენი გასაკეთებელიაო ეს საქმე. კი ბატონო, ქართული საზოგადოება ამ საქმეს აკეთებს, მუხლ-ჩაუხრელად აკეთებს საქართველოში ევროპული დემოკრატიის გადარჩენის საქმეს, მაგრამ ამას ჭირდება დროული, ასე ვთქვათ, შეკეთება ცეცხლის საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. ნუ მაგალითად სანქციები შეჩერდა, ჩვენ კაიხანი არ გაგვიგია ახალი სანქციების შესახებ, ხო? ველოდებით ბრიტანულ სანქციებს, მეგობარი აქტის ბედი არ ვიცით როგორ იქნება და ნუ რაღაცა რამ გამოიწვია, როგორ ფიქრობთ ეს შენელება ტემპის, ქმედით იყონისებებს, დააკლო ოპოზიციამ ძალისხმევა, თუ თვითონ დაუშვათ, თუ ხელისუფლება შესაძლებელია კულუარულად, მაგრამ გარკვეულწილად აქტიურობს საერთაშორისო ფრონტზე. ხელისუფლება აქტიურობს კულუარულად, რასაკვირველია, ეს თვითონაც თქვა ხელისუფლებამ, პრინციპში ეს დასამალი არც არის და არც დაუმალავს მათ. მეორე ეს გახლავთ, მე ასე ვიტყვი, ევროპული ბიუროკრატია და ზოგადად დასავლური ბიუროკრატია, რომელიც გადაწყვეტილებების ეგრეთ წოდებულ ad-hoc რეჟიმში მიღების შესაძლებლობას აფერხებს და ჭირდება აი ბიუროკრატიის ჭირდება ბევრი რგოლის გავლა იმისთვის რომ ის იყოს ეფექტური. ანუ დასავლეთის ზეწოლა ქართულ ოცნებაზე აუცილებლად აღმოჩნდება ეფექტური რაღაც წერტილში. უბრალოდ ის
აი ამ ასე ვთქვათ პროტესტის ინტენსივობას, შიდა ინტენსივობას ვერ ეწევა, მაგრამ რაღაც დროს ესენი აუცილებლად შეერთდება და მე მჯერა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ავტორიტარიზმის კულტურა საქართველოში ვერ განვითარდება. ხო, აი პროტესტის ტემპებს ვერ ეწევაო ამბობთ და მოვისმინე ესეთი, არ ვიცი, შეხედულებაც ოპოზიციის მხრიდან, ნაწილის მხრიდან ყოველ შემთხვევაში, რომ დღეს რეალურად საქართველოს ბედი წდება არის საერთაშორისო პარტნიორების ხელში დიდწილად, სწორედ 70% მათ შეუძლიათ საკუთარი ქმედებებით ქართველი ხალხის ბედის გადაწყვეტა. ანუ არ არის ეს შეხედულება სწორი და მართებული? იცით რა, მე ასეთ პროცენტულ გადანაწილებაზე და ასე ვთქვათ, დასკვნების გაკეთებას მოვერიდებოდი 70-30-ზე, 60-40-ზე. ფაქტია, რომ შიდა პროტესტმა და გარე პროტესტმა რაღაცა სინქრონულად უნდა იმოქმედოს და უნდა შექმნას ეფექტი, რასაც ჩვენ ვეძახით სინერგიულ ეფექტს, არა? ჯერჯერობით კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ის დახმარება, რასაც შიდა პროტესტი გარე ძალებისგან საჭიროებს, ხადე ეს არსებობს, წინააღმდეგ შემთხვევაში ეს პროტესტი ვერ გაუძლებდა ამდენ ხანს, ეს არსებობს, მაგრამ საჭიროა ის იყოს უფრო ქმედითი. ნამდვილად საჭიროა, ახლა პროცენტული გადანაწილების შესახებ ჯელობა ცოტა არასერიოზული იქნება ამ შემთხვევაში. ასეთი ვერსიაც მოვისმინე, რომ აი რაც არ უნდა მაგალითად ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების პროცედურები არის გამარტივებული, ველოდებით რომ ამ დღეებში ევროკომისია საქართველოს საკითხზე იმსჯელებს, არის ერთ-ერთი ვარაუდი რომ შესაძლებელია მთლიანად საქართველოს